26 ოქტომბრის მოახლოებასთან ერთად ივანიშვილის გუნდი მითებს გამოგონილ საფრთხეებზე, სულ უფრო აფართოებს და ხალხის დაშინებას ცდილობს. ამჯერად პრემიერ-მინისტრმა ოპოზიციის ლიდერებზე თავდასხმა დაგვიანონ. სა რა თქმა უნდა, კობახიძემ ბრალდებულიც დაასახელა ეგრეთ წოდებული გარე ძალა, რომელშიც როგორც წესი ოცნება დასავლეთს და ეგრეთ წოდებულ ომის პარტიას მოიაზრებს. საინტერესო ის არის, რომ ამ ვერსიის გასამყარებლად ივანიშვილის მთავრობის მეთაურმა 2016 წელს გივი თარგამაძეზე განხორციელებული რუსული დივერსიული სპეცოპერაცია მაგალითად მოიყვანა. არადა ამ საქმეში რუსული კვალი მკაფიოდ თავიდანვე იკვეთებოდა. პრემიერის წარუმატებელი პროპაგანდის ავტორები ოპოზიციამ მარტივად ამოიცნო. ლიდერები ამბობენ, რომ მართველ პარტიას ინსტრუქტორები მოსკოვში ჰყავს და ოცნების დაშინების საარჩევნო კამპანია კრემლიდან იმართება. ვინ არის ოლიგარქის დეზინფორმაციული კამპანიის ადრესატი და რა შედეგზეა გათვლილი მარტივად გამოსაცნობი ტრიუკი? შეფასებებს სალომე ლაბაძე გაგვაცნობს. კრომ ფაქტია, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად ქართული ოცნების საარჩევნო გზავნილების სულ უფრო მძიმე შინაარსის ხდება. მართლმა პარტიამ ჯერ ოპოზიციონერ ლიდერებზე ძალადობა დაანონსა, რის შემდეგაც ჩვენ ნახეთ ამ ძალადობის არაერთი შემთხვევა. ამის შემდეგ ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ოპოზიციურ პარტიებს გააუქმებს და ეს აქცია კიდეც საკუთარ მთავარ საარჩევნო დაპირებად. თუმცა, როგორც ახლა ირკვევა, მართველი ძალა არც არჩევნებამდე აპირებს უმოქმედოდ ყოფნას და სწორედ წინა საარჩევნო პერიოდში ოპოზიციას უანონსებს არამხოლოდ ძალადობას, არამედ უკვე პირდაპირ მათი ლიკვიდაციის ანონსაც კი გვთავაზობს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ არ არის გამორიცხული ბიძინა ივანიშვილი ამ ზომამდეც კი მივიდეს და მიიღოს შესაბამისი მძიმე გადაწყვეტილება და ლიკვიდაციის გეგმის ამუშავება გადაწყვიტოს. თუმცა და ეს მოხდება იმის გამო, რომ ივანიშვილს ოპოზიციის შეფასებით აქვს არჩევნებში დამარცხების რეალისტური და მათივე შეფასებით საფუძვლიანი მოლოდინი, თუმცა ოპოზიციის განცხადებით ოლიგარქს და მის გუნდს ამ მარცხისგან მოვლენები ვერცერთი სცენარით განვითარება ვერ იხსნის. პარტიის საპატიო თავმჯდომარის გარდა თავდასხმის რისკის ქვეშ არიან რადიკალური ოპოზიციის ლიდერები. არჩევნებამდე 7 კვირით ადრე ირაკლი კობახიძე ოპოზიციას ლიკვიდაციას უანონსებს. თუ ამდრომდე ხელისუფლება მხოლოდ ძალადობით იმუქრებოდა, შემდეგ კი მუქარას ასრულებდა, ოცნების პრემიერმა დღეს გაცილებით მძიმე გეგმა გაამხილა. კობახიძე გვარწმუნებს, რომ საფრთხეში მხოლოდ ივანიშვილი არ არის და თუ ოლიგარქი თავს შუშის ბარიერით იცავს და ვერტფრენითაც კი არ გადაადგილდება, შვიდად არც ოპოზიციონერი ლიდერები უნდა იყვნენ. თქვენ გახსოვთ რა მოხდა გივი თარგამაძესთან დაკავშირებით, ხო, როდესაც უშუალოდ არჩევნების წინ მოაწყვეს აფეთქება და ბეძე გადარჩა მაშინ გივი თარგამაძე. წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასეთი აქტი უარყოფითად აისახებოდა არჩევნების მიმდინარეობაზე. გამოცდილებაც არსებობს, ასეთი საუბრები არის ოპოზიციური პარტიების შიგნით, რაზეც ჩვენ მრავლად მოგდის ინფორმაცია. როდესაც ოპოზიცია არის დასუსტებული, რა თქმა უნდა, იქ ძალიან მარტივად საცერებით გამოდის გარეთ ინფორმაცია. იმის ჩვენებისთვის, რომ თითქოს საფრთხე სასიკვდილოა, ირაკლი კობახიძემ გივი თარგამაძე ახსენა. ანუ ის შემთხვევა გაიხსენა, როცა ოპოზიციონერ დეპუტატს აფეთქება საკუთარ ავტომობილში დაუპირეს. მეტი დამაჯერებლობისთვის პრემიერი აქ გამოძიების შედეგებსაც კი დაუპირისპირდა, იმის მიუხედავად, რომ 2016 წელს მომხდარში რუსული სპეცსამსახურების კვალია გამოკვეთილი მაშინაც და ახლაც. ოცნება ხელს ოპოზიციისკენ იშვერს, ანუ ამტკიცებს, რომ ოპოზიციონერ ლიდერს ლიკვიდაციას თავად ოპოზიცია უპირებს. მაშინ რატომ არაფერს აკეთებთ დამნაშავეთა დაკავებისთვის და სავარაუდო მსხვერპლის გადასარჩენად? პასუხი მარტივია. უცნებას ხელში ერთი მტკიცებულებაც კი არ უჭირავს. შეიძლება ჯობდეს რაღაც მოუვიდეს ოპოზიციურ ლიდერს, ვიდრე სხვა დანარჩენი ყველაფერს რასაც აკეთებდნენ. და რაღაც მოუვიდეს ოპოზიციურ ლიდერს, რომელიც დაუნიშნოთ, ეხლა დაცვა უნდა დაუნიშნოთ მთელ ოპოზიციას, დაცვა მაშინ სახელმწიფო, რომ ყველა მიაროს დაწვით სამას მაგაც, მაგრამ თუ რა გავიგოთ ეხლა ჩვენ. ეს არ არის იმ დონეზე, რომ ვთქვათ, დადგე და გამოძიება დაიწყოს ვიღაცამ მაშინ უსაფრთხოების სამსახურში, ინფორმაცია გვაქვს, რომ ამაზე მიდის მსჯელობა. მუქარა და თავადვე შეშინებული ოლიგარქის მიერ სხვისი დაშინების მცდელობა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ივანიშვილი არჩევნებში დამარცხებას ელოდება და რადგან იცის, მარცხი გარდაუვალია, წინა საარჩევნო პერიოდში არეულობის მოწყობაც მის ინტერესშია. მივა თუ არა ოლიგარქი ლიკვიდაციის გეგმის ამუშავებამდე. ოპონენტები არ გამორიცხავენ, თუმცა ოცნებას აფრთხილებენ, რომ პასუხისმგებლობისგან პარტიას ვერც წინასწარი განცხადებები ხსნის.
უნდათ რომ ხალხი დაზაფრონ შეაშინონ და მთელი ეს კამპანია იყოს რაღაცა იმაში შიში დათრგუნულობაში ჭუჭში და ასე შემდეგ. დღეს ქართულ მათ შორის პოლიტიკურ სივრცეს განსაზღვრავს არა ბიძინა ივანიშვილის შიშები, არამედ განსაზღვრავს ქართული საზოგადოება, რომელიც პირიქით არის შეკრული. ირაკლი ყაბახიძეს ურჩევ რომ დაუკავშირდეს თავის უფროს, ვინც ყავს, არ ვიცი, ვინც უწერს ინსტრუქციებს მოსკოვში და რამე განახლებული სასაუბრო მოთხოვოს, იმიტომ რომ უბრალოდ მისი საკუთარი თავის შეურაცხყოფა იმ პოლიტიკური გუნდის დაცინვა და ქართული ხალხის მასხრა და აბუჩათაგდება ყველა არჩევნების წინ კრემლში დაწერილი ერთი და იგივე სასაუბროს გამოყენება. სამწუხაროდ თუ ვინმეს აწყობს ამ ქვეყანაში არეულობა და ცხლის ამბრევა, თუ ვინმეს აწყობს რომ საქართველოს მოქალაქეებმა თავი ვერ იგრძნოთ დაცულად და უსაფრთხოდ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილია. ჩვენ გვინდა და საქართველოს მოქალაქეებს უნდათ ის, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ იზოლაციიდან, ამ ჩიხიდან, სადაც შეგვიყვანა ქართულმა ოცნებამ და გავაგრძელოთ გზა ევროკავშირის წევრობისაკენ. მისი კონსპირაცია არის ის, რომ ოპოზიციის ლიდერებთან დაკავშირებით მოხდება თავდასხმის ფაქტები, ეს დაანონსება იმის, რომ ამას ესენი მისი ზონდერები გააკეთებენ, მათ შორის იმით, რომ მაგერ ამნესტიაში მოყვებიან ესენი. ეს სხვა არაფერი არ არის, ეს არის დაშინების კამპანიის კიდევ რომ ძიმე ფორმების გამოვლენა. ოპოზიციის დაშინების მცდელობა დაფასებს ოცნების ახალგზავნილს გივით არგამაძეც, პოლიტიკოსი, რომელმაც მასზე განხორციელებული ტერაქტი საკუთარი რესურსით გამოიწია და საქმეში არამხოლოდ რუსული, არამედ ქართული სპეცსამსახურების ჩართულობაც დაადგინა, ვარაუდობს გადამწყვეტი არჩევნების წინაც ივანიშვილი ისევ რუსეთის მითითებით იმოქმედებს. ძალიან ახლოს ვარ იმასთან, რომ დავამტკიცო ჯერ საბუთები ეს ბოლონი, მაგრამ ეს კომბინირებულად რუსების და ქართული ოცნების ერთად გაკეთებული ამბავი და ძალიან მალე მეიმედი მაქვს, რომ ეს კიდე დაასტურდება სხვა დონეზე. ეს არის ხო მცდელობა ისევ, როგორც მაშინ რისთვისაც გააკეთეს, რომ დააშენონ ხალხი აქ თბილისში, დენთისუნი დაუყენონ. ის ხალხი, ვინც მაშინ შემთხვევა დაიჭირს, რუსეთში გაუშვეს, სხვაგან კი არა, გამოუშვეს და რუსეთში გაუშვეს. და ეხლა მე ერთადერთი განცხადება რა ჩემინე ავაკეთო, რომ მე მართო საზოგადოებას არ შეგეშინდეთ არაფერს. ეს არის დაშინების ცდელობა, არაფერიც არ იქნება. მოდით ყველა არჩევნებზე. თარგამაძის გარდა დღეს გამართულ ბრიფინგზე კობახიძემ ხორავას ქუჩის საქმეც გაიხსენა. კობახიძე ამბობს, რომ ოპოზიციაში მსგავსი კრიმინალური აქტის ინსცენირებას განიხილება, თუმცა ივანიშვილის პრემიერს აქაც სიტყვაზე უნდა ვენდოთ, რადგან შესაბამისი მტკიცებულებებით კობახიძემ ვერც ეს ინფორმაცია გაამყარა.